გამარჯობა, დღეს 25 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1963 წლის 25 ივნისს დაიბადა ინგლისელი მომღერალი, სიმღერების ავტორი და მუსიკალური პროდიუსერი ჯორჯ მაიკლი. ის ითვლება ყველა დროის ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვად არტისტად. მას გაყიდული აქვს 120 მილიონზე მეტი ჩანაწერი მსოფლიო მასშტაბით. მას მოგებული აქვს მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის ორი გრემი. 1988 წლის 25 ივნისს დაიბადა მექსიკელი ყოფილი ფეხბურთელი მიგელ არტურო ლაიუნ პრადო. 1975 წლის 25 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და პროდიუსერი ლინდა კარდელინი. 1998 წლის 25 ივნისს დაიბადა ავსტრალიელი მოცურავე კაილი ჩალმერსი. 2002 წლის 25 ივნისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი ბენსონ ბუნი. 1982 წლის 25 ივნისს დაიბადა რუსი ყოფილი ჩოგბურთელი მიხაილ იუჟნი. 1979 წლის 25 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, სცენარისტი, ტელეწამყვანი და მწერალი ბიზი ფილიპსი. 1976 წლის 25 ივნისს დაიბადა ამერიკელი ყოფილი მოცურავე ნილ ვოკერი. ის არის ოლიმპიური თამაშების ოთხგზის მედალოსანი და მსოფლიოს ყოფილი რეკორდსმენი მრავალ დისტანციაზე. 1988 წლის 25 ივნისს დაიბადა ნორვეგიელი მოთხილამურე, ზამთრის ოლიმპიური თამაშების ოთხგზის ჩემპიონი, მსოფლიოს 14 გზის ჩემპიონი ტერეზა იოჰაუგი. 2004 წლის 25 ივნისს დაიბადა ქართველი ფეხბურთელი, საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და ემპოლის მცველი საბა გოგლიჩიძე. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.